მოგესალმებით, მეგობრებო. გეპატიჟებით ასტროფსიქოლოგიის ახალ ჯგუფზე. კურსი გვექნება საკმაოდ საინტერესო, საკმაოდ ისეთი დატვირთული. Და ახლა მოგიყვებით, რას ვაპირებ. Აი, ეს არის ის გარემო, სადაც გვექნება კურსი. Майнц ესეთი ღია საჯარო შეხვედრები არის უფრო ჩემთვის, უფრო კომფორტული და თქვენთვისაც ბევრად უფრო ეფექტური იქნება. თუმცა რა თქმა უნდა, იქნება ონლაინ რეჟიმიც, ვინც საზღვარგარეთ არიან, ვინმე მაგალითად შემთხვევით ვერ მოახერხებს მოსვლას, ხომ? ყველანაირად არის მორგებული თქვენზე ეს ახალი კურსი და როგორ იქნება ახლა ამ კურსის სტრუქტურა, აი აგიხსნით. თავარი რა არის ის, მეგობრებო, რომ ის რომ ჩვენ ვისწავლოთ ასტროლოგია კომბინაციებში, ეს ყველას დამოკიდებლათაც შეგიძლიათ სიტყვაზე, ხომ? მაგრამ მე რას გთავაზობთ, უფრო აი ესეთი დამოკიდებლად ჩემი გამოცდილებიდან, ეს იქნება უფრო ფსიქოლოგიური ანალიზი ასტროლოგიის, რომ თქვენ იპოვოთ აი ამ ასტროლოგიაში საკუთარი ემოციები, საკუთარი სურვილები, საკუთარი ცხოვრება და საკუთარი თავი. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და ეს კურსი არის გათვლილი, როგორც ვთქვა, ვისაც უნდა უკვე ძალიან ისეთი სიღრმისეული ასტროლოგიის, თანამედროვე ასტროლოგიის შესწავლა, ასევე მათთვისაც, ვისაც უბრალოდ თავის თავზე უნდა უფრო მეტი გაიგოს, უფრო ინსტრუმენტები ქონდეს, როგორ იმუშაოს თავზე, იმიტომ რომ აქ ჩვენ არა მხოლოდ ასტროლოგიის კომბინაციებს გავივლით სიტყვაზე, ასევე რეკომენდაციებიც მექნება, როგორ უნდა იმუშაონ უკვე ფსიქოლოგიური კუთხით საკუთარ თავზე, ხომ? აი ყოველ ასპექტზე მე მაგალითად როგორ მუშაობდი, ჩემი პირადი როგორი გამოცდილება მაქვს, ანუ ჩვენ უფრო აი ასტროფსიქოლოგიის სრული დატვირთვით გვექნება კურსი. ეს არ იქნება რა თქმა უნდა ესეთ ხანგრძლივი და უფრო ტრენინგის ფორმატი იქნება. და რატომ? იმიტომ რომ რა თქმა უნდა გვექნება დავალებებით და თქვენ შეგიძლიათ მერე დავალებები წაიკითხოთ, ვთქვათ, რაც გვექნება, ხომ? მაგრამ შემდგომ უკვე გავარჩიოთ ხოლმე შეხვედრებში მის ფსიქოლოგიურ არსს, რომ გაპოვნინოთ ის მარსი, ის მზე, ის სახლები, ის ასპექტები უკვე საკუთარ თავში ფსიქოლოგიურად. ეს არის ძალიან მთავარი, ეს არის ჩემი ფაქტორად 12 წელზე მეტი არის, რომ აი გამოვიარე, ვისწავლე, თქვა, გაგიზიარებ თან ყველაფერს, რაც მე საკმაოდ ბევრი შრომა დამიჭდა, ესე რომ თქვა, და ბევრი რაღაც ისწავლა დამჭირდა დამოუკიდებლად. ამიტომ ფიქრობ, რომ ეს თქვენ ძალიან დაგაინტერესებს და ძალიან დაგეხმარებათ, ვისაც ასტროლოგიით პროფესიულად განვითარება გჭირდებათ, ან უბრალოდ პირადი ფსიქოლოგიური კომბინაციების უფრო ჩაღრმავება, ხო? ანუ ყველასთვის იქნება ეს კურსი საკმაოდ ეფექტური ჩემი აზრით. ეხლა რაც შეეხება, ეს რა თქმა უნდა იქნება მოდულები, რაც შეეხება თვითონ სტრუქტურას, სკოლის პირველი მოდული გვეწყება მალე, გვეწერება აქ ივენთის რიცხვი ამ ვიდეოზე და იქნება ხუთი შეხვედრა პირველი მოდული, 2 საათიანი, და ამ 2 საათის განმავლობაში ჩვენ გავივლით უფრო ასტროფსიქოლოგიის კუთხით როგორც პლანეტარულ ენერგიებს, ასევე სტრუქტურა როგორ მუშაობს რუკის, ანუ ეს პირველ მოდულში თქვენ ელემენტარული ცოდნა გექნებათ, როგორ ხდება რუკის სტრუქტურის დანახვა და შემდეგ ამისი კავშირების დაჭერა მინიმალურ დონეზე. მეორე მოდული გვექნება იანვრის ბოლოს უკვე და მან იქნება მეორე მოდულზე უკვე უფრო მაღალ საფეხურზე ასპექტების უფრო სიღრმისეულად სწავლა, ისიც 5 გაკვეთილი იქნება, 5 შეხვედრა კვირაში 2 დღე. და აი ამ 2 საათიან 5 შეხვედრიან კურსზე თქვენ გექნებათ უკვე ცოდნა, როგორ მართოთ ასპექტები, ოღონდ უკვე ფსიქოლოგიურად, არა მხოლოდ ვთქვათ, მხოლოდ ასტროლოგიური კომბინაციებით, ხომ? და მესამე მოდულზე უკვე გავივლით სიღრმისეულ კარმული ასტროლოგიის ნაწილს და ეს ყველაფერი შეგიძლიათ ჩემ ჯგუფშიც, დახურულ ჯგუფშიც, ღია ჯგუფშიც, ასტროფსიქოლოგი თამოგვბრდია, ესე ვარ, შეგიძლიათ ნახოთ, ყველაფერი გაწერილი მექნება კურსზე. და შეგიძლიათ დაინტერესების შემთხვევაში უკვე მომწეროთ, იწყება უკვე მიღება, იმიტომ რომ წინასწარ ჩვენთვის მნიშვნელოვანი ის არის, რომ და ვისაც სურვილი ექნება, მათი რუკებიც მექნება ნანახი და უკვე პრაქტიკულად გავივლით ჯგუფშიც, ვის რა რუკა აქვს, რა კომბინაციები აქვს. მე ასევე გასწავლით ზოგადად მარსზე ან ვენერაზე რომელიმე კონკრეტული მონაწილეს კომბინაციით და იქ გვექნება ანალიზი ფსიქოლოგიურიც, ასევე აი ის თვითონ როგორ ხედავს ამ მარს თქვენს, აი რაღაც ჯგუფური თერაპიების
მოდელი შეიძლება იყოს და ნუ მე ძალიან გელოდებით, მართალია გითხრათ ძალიან დიდი ის მაქვს ემოციური მოლოდინი რომ ჩართული ვიყო თქვენთან ერთად ამ ჩემთვის პირადად ძალიან სასიამოვნო პროცესში და დაგათვალიერებინებთ ახლა გარემოს როგორი არის ჩვენი კაბინეტი და აი ამ ოთახში აი ამ ქ ამ სკამებთან ჩვენ სამზარეულო გვაქვს ჩვენი ყავის კუთხე, ჩვენი ეს სივრცე, ტელევიზორი, ეს ონლაინ მსმენელებისთვის აქ იქნება ძირითადად რასაც ქვია ესეთი ჩვენ აუცილებლად გვექნება ფორმატი, მეგობრებო, სადაც გავა კადრებად ვთქვათ რა ის თვითონ რუკის კომბინაციები როგორ იკითხება ამ დაფაზე გასწავლეთ ტელევიზორთან ყველაფერს აქ დავწერთ უკვე კომბინაციებს რომ დაიმახსოვროთ და მე პირადად ძალიან მომწონს ეს გარემო იმედია თქვენც საკმაოდ მოგეწონებათ ხოლმე ჩვენ ძალიან ისე ვარჩევდი თქვენთვის რომ თქვენც ყოდრო კომფორტული გარემო ყოფილიყო რა თქმა უნდა არ იქნება ძალიან ბევრი ხალხი აქ გვექნება გარკვეული მცირე რაოდენობა ბა ჯგუფის ხარისხი, ჯგუფის შეკრულობა რო იყოს, ჩემთვის რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ასტროფსიქოლოგია ეს არის საკმაოდ ინტიმური, ძალიან ცეთი შინაგანი პროცესების ანალიზის თვითონ ეს სწავლება და აქ საჭირო არის მყუდრო მშვიდი გარემო. და ვისაც გექნება სურვილი, გეპატიჟებით, ძალიან გამხარდებით და ძალიან საინტერესო კურსი გვექნება დროებით. გელოდებით.